სანტრადიაში სოფელ ბაშის 500 კომლიანი დასახლება მეხუთე დღეა ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ამის მიზეზი ვარციხეჰესის მეოთხე ტრასტატის მიმდებარე ტერიტორიაზე თვითმსვლელის მიერ მაღალი ძაბვის სადენის დაზიანება გახდა. ავარიის შედეგად მწყობრიდან გამოვიდა მეოთხე ტრასტატის ტაბელური სისტემა, რომლითაც სოფელი ელექტროენერგიით მარაგდებოდა. ადგილობრივების განცხადებით პარლამენტის წევრ ავთანდელ სტურუას დაპირების მიუხედავად სოფელში დღემდე არ არსებობს ინდივიდუალური მრეცხველები. მოსახლეობამ არ იცის პრობლემის მოგვარების მოთხოვნა რომელ ორგანოს ან კომპანიას მიმართოს. არაფერი არ გამაჩნია მას თქოს, არავის არ მას კონტრაქტი დადებული. რომ რამე მოხდო პასუხისმგებლობა ვინმეს? იყო ხო ავტაზის თუნდაც პარლამენტის წევრი. უნდა შეგვიდეს, ეგ ორ წელში იქნება ყველაფერი, გადიცხვა რამული ცხოვრება იქნება, ყველაფერი იქნება. ამის ვერ გვიდა სამი წელი და თითქმის ახლა არჩევნებია კიდე და ირჩევენ ახლა დეპუტატთა არაფერი საშუალი არ არის. დაზიანებულია. ხოლმე დაზიანებულია დღეს იქნება ჩაერთობა დენ. მეტი არაფერი არ ვიცი ვაშინ. სამშაბათშიც დაგვირდნენ რომ სამშაბათი იქნება და წინიო. არის. ვერაფერს გეტყვი. არის. არა ვარ ინფორმირებული რომ დღეს იქნება საღამოს. მეტი არაფერი. სამშაბათშიც იქნება ასე გითხრესო. მისხამ გიხსენე მას მოკითხე მე არ ვიცი.